Parliament's mayor Dobis Gamuts had a bishem, the minister Tapiroli Samushao, the economic Sahali minister Georgi Gakhariatanam, Shromlips economic Opulma minister Mazarudina. Georgi Gakhariam Shahodrisas Agnishnarumistus, Didi Pasochism Gebulbagah, the Simsam Ministros Helmshonel Romulsats, Tabis Droz, the Premier Georgi Korikashuli Helmshonelobda. Tao Dimitri Kumsishuli Pinasta, Sam Ministros Helmshonel, Pireps Pinasta, Opulma minister, Manodar Hadur Mazarudina. Mushaubas showed Garegionul Gan Tarabis, the infrastructure Sahali ministry Zurab Alavitz, Alavitz, Moad Gilebitanam de Bobidan. Უკვე ცნობილია ერთ-ერთი ახალი მოადგილის გვარი ის ირაკლი მატგავა. Ენერგეტიკის მინისტრმა კი უწყება მეორე ვადით ჩაიბარა. Ბევრი და კარგი საქმე არის გასაკეთებელი ფინანსთა სამინისტროში. Მე დარწმუნებული ვარ რომ ფინანსთა სამინისტრო როგორც მნიშვნელოვანი ინსტიტუტი ჩვენ ქვეყანაში ძალიან მნიშვნელოვან გავლენას იქონიებს ქვეყნის სწრაფი განვითარების მიმართულებით და ძალიან ბევრი და მნიშვნელოვანი გადაწყვეტილებები იქნება მიღებული. ეს არის უდესი პასუხისგებლობა, ვიყო იმ უწყების ხელმძღვანელი, რომლის ხელმძღვანელიც იყო ბატონ გიორგი ვირიკაშვილი და შემდეგ ბატონ დიმიტრი კუნთიშვილი. Განსაკუთრებით იმ პერიოდში, როდესაც ეკონომიკა არის ყველაზე დიდი გამოწვევა დღეს ჩვენი ქვეყნისთვის და დარწმუნებული ვარ ჩვენ ერთად ახალი გუნდით, ახალი მთავრობით დავძლევთ ყველა იმ გამოწვევას, რომელიც დღეს ჩვენი ქვეყნის ეკონომიკის წინაშე დგას. Ჩვენ გრანდიოზულ პროექტებს ვაპირებთ, გავაკეთოთ და გავაკეთებთ შემდეგი 4 წლის განმავლობაში. Ძალიან დიდი მადლობა მინდა მოუხადო ბატონ ნოდარ ჯავახიშვილს განვლილი სამუშაოებისთვის და ინფრასტრუქტურის სამინისტროს მართვისთვის. Ძალღონეს არ დავიშურებთ, რომ ეს სამინისტრო წარმატებული სამინისტრო კიდევ უფრო წარმატებული გავხდეთ. Ჩვენი მთავარი მიზანი და ამოცანა არის, რომ ჩვენი ქვეყანა უახლოეს მომავალ წლების განმავლობაში ელექტროენერგიის თვალსაზრისით გავხდეთ დამოუკიდებელი. Ამის რესურსი და შესაძლებლობა ჩვენ გაგვაჩნია. Ყველაფერს გავაკეთებთ იმისთვის, რომ ამ მიზანს მივახციოთ.